აღმაშენებელზე 135 ნომერში მდებარე ყოფილ კინოთეატრ აპალონს ხანძარი გაუჩნდა. სესხლის ჩაქრობა 8 სახანძრო ჯგუფი 20 წუთის განმავლობაში ცდილობდა. ჯერჯერობით დაუდგენელია ხანძრის გამომწვევი მიზეზი საგანგებო სამსახურის უფროსის განცხადებით სესხლის შენობის იატაკიდან გაღვივდა. ხანძრის შედეგად აპალონის შენობის 20 კვადრატული მეტრი დაიწვა. ყოფილ კინოთეატრის შენობაში დღემდე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს. ხანძრის გაჩენის დროს შენობა ცარიელი იყო და დაშავებული არავინ არის. დაახლოებით 40 წუთის უკან იყო შეტყობინება შემოსული აღმაშენებლის 135-დან, სადაც არის ყოფილი თეატრი, კინოთეატრი აპალონის შენობიდან გამოდიოდა ხანძარი, ღია ცეცხლი. მოსვლისთანავე დადასტურდა, რომ დაახლოებით 15-20 კვადრატზე მეორე და მესამე სართულის გადახურვაზე იყო გავრცელებული ხანძარი, სადაც საშიშროება იყო, რომ გადასულიყო სასახლეზეც, მაგრამ მოხერხდა ვოკალიზაცია დაახლოებით 15-20 წუთში.